ნომერი 8. ჩაპლინის მიმბაძველთა კონკურსის პირველი ხუთეული ალანი, ბობი, გრეგი, დეივი და ევანი სცენაზე ერთ მწკრივად დგას. კონკურსზე აღებული ადგილის შესაბამისი რიგითობით, მათგან ერთ-ერთი თავად ჩაპლინია, რომელიც ინკოგნიტოდ მონაწილეობს. ცნობილია, რომ ალანმა კონკურსზე თავად ჩაპლინის აჯობა. ესე იგი, ალანი ჩაპლინი ვერ იქნება. ეს შეგვიძლია პირველიდან დავადგინოთ. დეივი ამ ხუთეულში არც პირველი იყო და არც ბოლო. ბობსა და ჩაპლინს შორის 5-დან 2 მონაწილე დგას. ესე იგი, ბობი ვერ იქნება, ბობსა და ჩაპლინს შორის ზუსტად 2 მონაწილე დგას. გრეგი და ჩაპლინი უშუალოდ გვერდიგვერდ დგანან. ესე იგი, გრეგიც ვერ იქნება, ჩაპლინი, ევანი ამ ხუთეულში მესამეა. ევანი თუ ამ ხუთეულში მესამე არის, მაშინ ევანიც ვერ იქნება ჩარლი, იმიტომ რომ ბობსა და ჩაპლინის შორის 2 მონაწილე უნდა იყოს და მესამე რადგან შუაშია, მესამესა და პირველ შორის 1 მონაწილე იქნება, მესამესა და მეხუთე შორისაც 1 მონაწილე იქნება. ამიტომ ევანიც გამოირიცხა. ესე იგი, ჩაპლინი მონაწილეობდა დეივის სახით. კითხვა არის ასეთი, რომელმა მონაწილემ აიღო კონკურსში მეორე ადგილი. მივყვეთ ახლა და დავადგინოთ. ვიცით, რომ ევანი არის მესამე. შემდეგი ვიცით, რომ გრეგი და ჩაპლინი უშუალოდ გვერდიგვერდ დგანან. გრეგი და ჩაპლინი ან პირველი მეორე უნდა იყონ, ან მეოთხე მეხუთე. პირველი მეორე ვერ იქნებიან, იმიტომ რომ ჩაპლინს ალანმა აჯობა. ესე იგი, მეოთხე მეხუთე ყოფილა და მეოთხე იქნება ჩაპლინი, იგივე დეივი, იმიტომ რომ დეივი არც პირველი ყოფილა, არც ბოლო, იგივე ჩაპლინი და გრეგი ყოფილა მეხუთე. დაგვრჩა ალანი და ბობი. ალანმა კონკურსზე თავად ჩაპლინს აჯობა და ბობის შესახებ რა ვიცით? ბობსა და ჩაპლინს შორის 5-დან 2 მონაწილე დგას. ანუ რადგან ჩაპლინი მეოთხე არის, ბობი ყოფილა პირველი და შესაბამისად ალანი მეორე. ესე იგი, რომელმა მონაწილემ აიღო კონკურსზე მეორე ადგილი, გამოვიდა ალანი პირველივე.